მოგი საძმებთ მეგობრებო. დღეს ვისაუბრებთ თუ რა წარმოადგენს მყარი დისკი. მაგალითად, ზოგადად მას უწოდებთ მუდმივ მეხსიერებას. და დღესდღეობით განიხილება სამი ვარიანტი მყარი დისკის, ეს არის HDD, SSD და M.2 მეხსიერება. განვიხილოთ თითოეული, რა წარმოადგენს, რა განსხვავებაა მათ შორის. და ზოგადად, როგორც აღვნიშნეთ, მყარი დისკი ეს არის მუდმივი მეხსიერება, რომელიც მოთავსებულია თვითონ кейსში და დედაპლატაც უერთდება შესაბამისი შლეიფით შესაბამის პორტებში. მაგალითად, თუ არის ID, მყარი დისკი, რომელიც დღესდღეობით აღარ გამოიყენება, დაბლადა სუერთდება ID პორტში. დანარჩენი ესენი მაგალითად არის SATA პორტი, რომელიც უერთდება დედაპლატა SATA პორტშივე SATA შლეიფით, ხოლო ეს არის M.2, რომელიც წერდოთ ახალი ტექნოლოგიითაა შექმნილი და უშუალოდ დედაპლატაზეა მოთავსებული. დავიწყოთ იმით, რომ პარი დისკის, ასე ვთქვათ, მონაცემები და ზოგადად მახასიათებლები, ეს არის მეხსიერების მოცულობა და ბრუნთა რიცხვი. მოდი ახლა ნახოთ, თუ რაზეა საუბარი. ეს შიგა არქიტექტურა განვიხილოთ, ზოგადად მყარი დისკის მაგალითად. აი თუ აქ ჩავწერთ ჩვენ HDD, გადავალ სურათებზე, აი ნახავთ, რომ აი თვითონ ეს, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ძველებური, ანუ HDD Winchester-ი, რომელიც ახლაც დღესაც აქტიურად გამოიყენება, შედგება შიგნით არსებული აი ამ დისკებისგან, ლითონის ფირფიტებისგან და ამიტომ უწოდებენ მას მყარ დისკს. და აი ამ ეს ლითონის ფირფიტები დაყოფილი არის სექტორებად, ბილიკებად, სეგმენტებად და სექტორებად. მოდი ისინი ნახოთ, თუ რას წარმოადგენენ. აი თითეული ეს დაყოფილი არის ესეთნაირად. თითეული წრე წარმოადგენს ბილიკს, ხოლო თითეული აი ეს კლიანად წარმოადგენს სეგმენტს და თითეული უჯრა წარმოადგენს სექტორს. თითეული პატარა უჯრა წარმოადგენს სექტორს. და აქ ეს მოძრავი თავაკი ახდენს მასზე აი ამ სექტორებში ინფორმაციის ჩაწერას და წაკითხვას. და თვითონ აი ეს თავაკი მას არ ეხება. აი აქ ეს შეიძლება მოგაგონებდეთ ძველ ფირფიტებია რადიოს, რომელზედაც აი ნემს თავაკს დავადებდით თვითონ ამ ფირფიტებზე და ისე, ასე ვთქვათ, უკრავდა. მაგრამ ეს არ ეხება ამ, ასე ვთქვათ, ეს თავაკი არ ეხება ამ ფირფიტებს, იმიტომ რომ შეხების შემთხვევაში დააზიანებდა მას და მოიქნებოდა ბეთ სექტორი. ანუ კიდე ერთხელ აღნიშნოთ, რაზეა საუბარი, რომ აი აქ ჩვენ ესაც ნახ, აი აქ ინჩესტერს როდესაც თქვით, რომ აი ინჩესტერში არის მოთავსებული აი ეს ფირფიტები და ეს თავაკი, ასე თავაკის საშუალებით მასზე ხდება ინფორმაციის ჩაწერა, წაკითხვა, როგორც აღნიშნეთ, არ ეხება, ანუ ძალიან ახლოს არის, მაგრამ ზედ შეხებას არ ახდენს, იმიტომ რომ კიდე ერთხელ აღნიშნო, ეს ფირფიტები დაფარული არის თხელი მაგნიტური ფენით და თუ კიშ მას შეეხება ეს თავაკი, მას დაფხაჭნის და მოხდება სექტორის დაზიანება, ანუ წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული ბეთ სექტორი. ბეთ სექტორის წარმოქმნა ხელსუშლის შემდეგ ინფორმაციის ჩაწერა წაკითხვას, ანუ დაზიანებულ სექტორზე ინფორმაციის ჩაწერა და წაკითხვა რთულად ხდება და ამიტომ არის, რომ ეგრეთ წოდებული კომპიუტერი ხშირად ჩართვის დროს, გამორთვის დროსაც დიდ დროს ანდომებს და რაღაც ფაილის გახსნასაც დიდ დროს ანდომებს და უცხო მოთხოვნით ჭედავს კომპიუტერი.
ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იქ იყოს, რომ ვინჩესტერზე იყოს დაზიანებული სექტორები. ამიტომ არ შეიძლება კომპიუტერის პირდაპირ დენის წყაროდან გამოიგზავნებული შეფცელიდან გამორთვა პირდაპირ, ასე ვთქვათ, ავარიულად. ამიტომ არ შეიძლება ვინჩესტერის აი დაშლა აწყობის დროს უხეშად დაგდება. აგრეთვე ნოუთბუქის ჩართულ მდგომარეობაში ეს აქეთიკი თუ ხეშად დარება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ და ზოგადად აწყობის დროსაც ვინჩესტერი ყარათ უნდა იყოს, ყველა ასე ეგრეთ წოდებული ბოლტით დამაგრებული, რომ ყარათ იყოს. და იმიტომ ჩართვის დროს მას აქვს თავისი ვიბრაცია და ვიბრაციის დროს ამ წამკითხავმა თავაკმა ვიბრაციის დროს არ დააზიანოს სექტორები. ანუ ეგრეთ წოდებული ვინჩესტერი, ანუ იგი მყარი დისკი წარმოადგენს როგორც აღნიშნეს მუდმივ მეხსიერებას, ანუ მასზე განთავსდება ყველა სახის ინფორმაცია. ეს იქნება მაგალითად ტექსტური ფაილი, ეს იქნება გრაფიკული გამოსახულება, თქვა ზურათი, ეს იქნება ვიდეო თუ აუდიო ფაილები, ეგრეთ წოდებული მუსიკა, კინო და ასე შემდეგ. და თვითონ ვინჩესტერზე ხდება Windows-ის ინსტალაციაც. ანუ თუ ასე ვთქვათ, რაიმე ინფორმაცია, ფაილები და ასე შემდეგ გვაქვს კომპიუტერში, ის განთავსებული არის Winchester-ში. და ასევე Winchester-ი იყოფა C და D დისკებად. ანუ ჩვენ რომ აი კომპიუტერში შევალთ და ნახავთ, რომ აი აქ გვაქვს რაღაც C დისკი, D დისკი და ასე შემდეგ, ეს არის სწორედ დაყოფილი ვინჩესტერი, ასე ვთქვათ. ანუ მაგალითად თუ ახლა აი გაჩვენებთ აი მაი კომპიუტერში, ხო, შევედით და იქ არის ინსტალაციის დროსაც, აი აქ როდესაც ვახდენთ ფორმატირებას, აი ეს სწორედ ვინჩესტერის დისკებია აი აქ გამოტანილი. და იგივე მაი კომპიუტერში, როგორც აღნიშნეთ, C დისკი, D დისკი და შეიძლება სამათი იყოს გაყოფილი E დისკი, ეს არის ასე ვთქვათ ვინჩესტერის დანაყოფები. ასევე ვახდენთ მაგალითად ვინჩესტერის დეფრაგმენტაციას. რას ნიშნავს ახლა დეფრაგმენტაცია? დეფრაგმენტაცია ნიშნავს იმას, რომ როდესაც აი მაგალითად ჩვენ გვაქვს ქათოხშიათ ვახდენთ ვინჩესტერზე ზოგადად კომპიუტერში ინფორმაციის ამოშლას, ჩაწერას და ასე შემდეგ. მაგალითად თუ ამოუშალეთ კომპიუტერიდან რაღაც ვთქვათ 200 გიგაბაიტის ინფორმაცია, ან 200 მეგაბაიტის არა მნიშვნელობა, მაგრამ ჩავწერეთ მასში 300 მეგაბაიტის, მაგალითად იმ 200 მეგაბაიტს ეკავა რაღაც განსაზღვრული, ვთქვათ, რამოდენიმე სექტორი, ვთქვათ აი აქ 3-4 სექტორი, ხო? მაგრამ ჩაწერის დროს ჩვენ მასში ჩავწერეთ 200-ის ადგილად 400. ის ასე ვთქვათ 200 მეგაბაიტი წავა იმ გამოთავისუფლებულ ადგილზე და იქ ჩაიწერება, რაც წავშალეთ, ხოლო დარჩენილი 200 მეგაბაიტი აქ ფრაგმენტულად გაიფანტება, აი აქ ზოგი, აი აქ ჩაიწერება, ზოგი აქ ჩაიწერება, ზოგი აქ ჩაიწერება და ასე შემდეგ. შესაბამისად დეფრაგმენტაცია ახდენს აი ამ ფრაგმენტულად გაფანტული ფაილების ერთ ადგილზე დალაგებას. იმიტომ რომ ფრაგმენტულად გაფანტული ფაილების კითხვის დროს აი წამკითხავ თავაკს, რო უწევს აი აქეთ იქით სირბილი და აი ფაილების მოძებნა. ხოლო დეფრაგმენტაციის დროს ეს გაფანტული ფაილები ერთად მოიყრის თავს. ანუ ნახეთ, რაზეა საუბარი მაგალითად. მოდი ახლა Paint-ი ავიღოთ. და დავხატოთ მაგალითად, როგორც თქვით, დაყოფილია, თქო. აი ეს ახლა ხშირად დავხაზა. და ახლა ავიღოთ აი ეს.
Ai magaltat, rați, am avut și alte informații, rămâneți să ai sami sectori egal. Ai sami sectori. Ai să. Mara, ce au trebuit informația, rămâneți, am avut și de zemiet, iar o gustuită. Im, ca am avut și alte 10 megabaiti, ho? Da, ce au trebuit oras. Gamutavisoplebul, akidan, gamutavisoplebul, adgilze zavida 10 megabaiti, ca taiac. Ხოლო ის 100-დან არჩევთ გაიფანტა ზოგი აი აქ ცარიელი ადგილი სადაც ნახა იქ ჩაიწერა ზოგი აქ ზოგი აი აქ შესაბამისად დამკითხავი თავაკი რომელიც კითხულობს ასე ვთქვათ აი ეს თავაკი რომელიც კითხულობს ინფორმაციას და წერს ამ ფაილების დაკითხვისას უწევს აკეთიკით ხტომა რომ ეს ფაილები ნახოს დეფრაგმენტაციის დროს კი ეს გაფანტული ფაილები აი ჩაიწერება ესე მიყოლებით რამდენი სექტორის დაჭირდება და დამკითხავი თავაკიც აქვე კითხულობს ყველაფერს. რაც ფაქტიურად აჩქარებს კიდეც კომპიუტერის მუშაობას. იმიტომ რომ სწრაფად კითხულობს ინფორმაციას. აი, ზუსტად აქ არის მოცემული აი აქ. აი მაგალითად ბეთ სექტორები რა წარმოადგენენ, აი. როდესაც ჩვენ კომპიუტერს რამოდენიმე ჯერ სისტემატურად ხშირად გამოვრთოთ ეგრეთ წოდებული შტაბცელიდან ამდენის წყაროდან ასევე ან დავარდნის დროს თუმცა ნოუთბუქის ან ვინჩესტერის დავარდნის დროს ხშირად ზიანდება თვითონ ეს ვინჩესტერი და აი ტესტირების დროს ეს წითელი ადგილები არის დაზიანებული სექტორები რაც ფაქტიურად კომპიუტერის სწრაფ მუშაობას ანელებს იმიტომ რომ ერთხელ აღნიშნავ აი ამ სექტორებიდან დაზიანებულ სექტორებში ინფორმაციის ჩაწერა წაკითხვა მარტივად ვერ ხერხდება და აქედან გამომდინარე არის ხოლმე რომ ხშირად ტრიალებს მაუსი იჭედება კომპიუტერი ძნელად მუშაობს და ასე შემდეგ ამიტომ ზოგადად კარგია რომ ჯერ ესე იგი შევამოწმოთ სპეციალური პროგრამით ხდება ჩესტერის შემოწმება და ასევე გავაკეთოთ ხოლმე დეფრაგმენტაცია. დეფრაგმენტაცია ხდება შემდეგნაირად, მაგალითად აი აქ მარჯვენა ღილაკზე დაკაპუნებით და აქ პროპერტის ღილაკზე დაჭერით. აი აქ თულსში შევალთ და აი აქ ჩეკით უბრალოდ ოპტიმაიზ. და აი ოპტიმაიზის შემდეგ დაიწყება მისი ასე ვთქვა დეფრაგმენტაცია, თუმცა თუ გვაქვს SSD ინჩესტერი, SSD ინჩესტერს არ ჭირდება არანაირი დეფრაგმენტაცია. გარდა ამის არის სპეციალური პროგრამები, ჯობია ეს გადმოვწეროთ, მაგალითად HTTP Defragmentation IS. გადმოწერეთ ეს პროგრამა, აი დეფრაგმენტაციის სურათები აქ არის მოცემული, როგორ ხდება. გადმოწეროთ აი აქედან დაუნლოდ თუ მივცემთ. აი, გადმოვწერთ ამ პროგრამას და აინსტალირებთ. და შემდეგ მოახდენთ აი ამ ინფორმაციის, ალბათ ვინჩესტერის დეფრაგმენტაციას. აი ეს. ხოლო ტესტი, ზოგადად მე ვახდენ ხოლმე ტესტს, მაგალითად Hirens Boot CD არის ეგეთი პროგრამა. და იქ არის ასე ვთქვათ ვინჩესტერის სატესტო პროგრამა ან კიდევ ერთი პროგრამა აი ეს პროგრამა რომელსაც თუ გადმოწერთ გიჩვენებს აი თქვენი ვინჩესტერის ასე ვთქვათ სიცოცხლის უნარიანობას მაგალითად აი თუ გადმოწერთ ჯერ თუ მაქვს ჩაწერილი არ მექნება სავარაუდოდ მოდი აი გადმოწეროთ ატარა პროგრამა ძალიან და თუ გადმოვწერთ აი ამას და დავაინსტალირებთ აქ გვიჩვენებს შემდეგ რამეს მაგალითად შემდეგ სურათს გვიჩვენებს აი აქ ესეთნაირად რომ ისა რამდენად ჯავრთელია ჩვენი ჰარდისკი აი მაგალითად ესეთ სურათს გამოიტანს ინსტალაციის შემდეგ რაც გიჩვენებს იმას, რომ აი მაგალითად
ამ შემთხვევაში ჩვენი ვინჩესტერი, ჩვენი ყარი დისკი არის ჰელჩ, ანუ ჩართული 100%-ით და აქაც პერფორმანსი აქვს 100%-ით. აი ესეც რაღაცას გამოგიტანს. Tu ai ac moțemuli o helc care te dor mo si procenti or mo dati procenti sau ara udot tkweni ari diski kwe or mo dati procenti ase tkot taziane bulia tak cer sa sebe asor mo zerti trei ona mushevari magalta taies ari diski მოგვიანებით საჩვენებს თუ რამდენი ხანია ნამუშევარი. უბრალოდ აი ეს პროგრამა გიჩვენებთ თუ რამდენად ჩართულია თქვენი ბარი დისკი. მოკლედ ესე იგი შევაჯამოთ HDD, ანუ ვინჩესტერის ასე ვთქვათ ფუნქცია მოვალეობები. ეს არის როგორც თქვით ინფორმაციის შემნახველი, ანუ მუდმივი მეხსიერება. Ყველა სახის ინფორმაცია არის, როგორც გითხარით, განთავსებული. Ну, როგორც გითხარით, თავშივე მის განსხვავდებიან ისინი ინტერფეისით ერთმანეთისგან. Იყო არსებობდა ID და SATA ინტერფეისის ინჩესტერები. Აი, აქ არის მოცემული შესაძლებელი პორტები და ну, SATA ID, ანუ ეს კბილები, ანუ ასე ვთქვათ ესეთი ფეხები, ანუ არის ის დღესდღეობით აღარ გამოიყენება, მართო სადმე შეგხვდებათ ის ნიშნავს, ეს არის ID პორტი, ესეთი შესაერთებლით, ხოლო SATA არის ეს უკვე თანამედროვე შესაერთებლით. ID მაგათად ID ვინჩესტერი ესეთი შლეიპით უერთდებოდა დედაპლატას, ხოლო SATA ესეთ თანამედროვე შლეიპით. აი მაგათად SATA-ს ერთება დედაპლატასთან, SATA კონექტორები. ეს არის ID. აი კიდევ ერთხელ ნახოთ. ეს არის ID, რომელიც დღესდღეობით ახარ გამოიყენება. ხოლო ეს არის SATA. აქ უერთდება დენის. წერია კიდევ ფოვერი დენის კაბელი ან ყობის ბლოკიდან მომავალი კაბელი. ხოლო აი აქედან აი ამ ერთდება დედაპლატას. აქაც იგივე. აი ამ ID კონექტორით ერთდება დედაპლატას, აქ კიდე კვების კონექტორი ერთდება კვების ბლოკიდან. ასევე როგორც გითხარით დღესდღეობით უკვე შექმნილი ახალი არქიტექტურით, სრულად ახალი არქიტექტურით აგებული მუდმივი მეხსიერება, რომელსაც ქვია SSD. ერთ ის არის, რომ ეს HDD ვინჩესტერები მხოლოდ დესკტოპ კომპიუტერისთვის, ანუ ლეპტოპში, ნოუტბუქში არ გამოიყენება. აი ეს HDD მისი თავისი ასე ვთქვათ მოცულობის გამო, მე უშუალოდ ფიზიკურ მოცულობას, თორე თვითონ მეხსიერების მოცულობა აწერია კიდეც არის 1 ტერაბაიტი. ნახოთ ეს შეფასება, ასე ვთქვათ, და 7200 ბრუნვა. ანუ ეს იმას, აი ზუსტად იმ შიგნით არსებულ დისკებზე არის საუბარი. ეხლა რომ გავარჩიეთ, რომ შიგნით არის ლითონის და ლითონის ფირფიტებია. აი ზუსტად იმის ბრუნვაზეა საუბარი. ანუ არის 1 ტერაბაიტი SATA ინჩესტერი HDD ტიპის და 7200 ბრუნვით. და არის აი PC. ანუ ესე იგი ეს მეშახს, რომ არის უბრალოდ დესკტოპ კომპიუტერი, დესკტოპ კომპიუტერებისთვის. და არა მაგალითად ლეპტოპისთვის. ანუ თვითონ აი შევიდეთ რომ რაღაც ქართულ საიტზე. და ნახოთ მაგალითად იქ ქართულ ბაზარზე დღეს რა მონაცემია. აი ყარი დისკები შევიდა ჯიგნით. და ნახოთ. აი მაგალითად 2 ტერაბაიტიანი Seagate
Seagate Barracuda არის ესეთი ფირმა, აი Seagate Barracuda. HDD ტიპის 2 ტერაბაიტი. ანუ 2000 გიგაბაიტი, 2 ტერაბაიტი ინტერნალი, ანუ შიგა და არა გარე ვინჩესტერი, ანუ შიგა ვინჩესტერია. Desktop კომპიუტერისთვის, ხოლო desktop კომპიუტერისთვის გამოიყენება. Da, iac, 7200 ori brunit. Da, asta e ce ai sarit mulțumului, da, iam, Winchesteri și Sahib. Robert Githarit, trezau vitasevi, cam o ireniva ahali tipis Winchesteri B, ahali arhitecturii tagibuli, sarit SSD. Agan soi bari se hla, neștii de sada SSD shores, principul igan soi bari. Ai, Hans Nahet, რომ აი მაგალითად HDD Winchester-ში შეგნით მოთავსებული არის ასე ვთქვათ როგორც ახლა აღნიშნეთ მინის ლითონის ან ზოგადად მინის ფირფიტები ესე მოიხსენიებენ ხოლო აი აქ SSD-ში მოთავსებულია ჩიპები ანუ ფლეშ დრაივის პრინციპზე აწყობილი და შედარებით უფრო სწრაფია როგორც აღნიშნეთ თუ აქ შეიძლება დაზიანდეს სექტორები, თუნდაც აი ამ წამკითხავის შეხების გამო აი ამ დისკებთან, აი ამ SSD Winchester-ს უკვე აღარ ემუქრება, ეგ ასე ვთქვათ, ეგ საშიშროება, იმიტომ რომ ეს უკვე ჩიპებზე არის აგებული და რა თქმა უნდა, ბევრად სწრაფია აი ამ SSD Winchester-ზე. Აწყობილი კომპიუტერი ვიდრე აი მე HDD-ზე აწყობილი. Pentru a ეგ ჩიპებში ხდება ინფორმაციის ჩაწერა, წაკითხვა. Და შესაბამისად, უფრო სტრაფია და უფრო ასე ვთქვათ, სანდოა ინფორმაციის შენახვასთან დაკავშირებით. Ну, აი აქაც ნახოთ, ვთქვათ, SSD-ები. Da, nahod. Ai magalitat eseț SSD Winchesteria, ai Kingston SSD Winchesteria, sunt ăla. Modi și evident, da, nahod, da, vikit hot, turas, da, vazobs. Magalitat SSD, robot, vikit hot, asus gigabaitie, și da, internali, da, robot, ai nahod, notebook, da, desktop computer, da, es ovriu, estuis, cam ui, ne va ce ulevriu, desktop computer, estuis, da, ce ulevriu, and notebook, estuis, SATA 3 და ნახეთ აქ არის ესეთი რა NAND ტიპის ასე ვთქვათ NAND ტიპის ტექნოლოგიები რომელიც არის TLC NAND ტიპის ტექნოლოგიები ასევე შეიძლება იყოს TLC და ასე MLC და SLC ანუ ნახეთ ეს სამი ვარიანტია მოდი ახლა ნახოთ ეს და განვიხილოთ ესეთი რაღაცა ანუ NAND ტიპის ტექნოლოგიას არის უახლესი ტექნოლოგია და არსებობს როგორც აქ გითხარით ესე იგი TLC როგორც აქ წერია არის MLC და არის SLC აქედან ყველაზე კარგია SLC რომელიც ძალიან ძვირი ღირს შემდეგ მოდის MLC და შემდეგ TLC ანუ TLC-ს ყველაზე ასე ვთქვათ აი ამათში ყველაზე დაბალი ხარისხისა, ну, აქ ცოტა ესეთი სპეციფიკური რაღაცეებია, თვითონ აი ამ ასე ვთქვათ SSD Winchester-ებს შორის. მოდი ახლა ნას სხვა ნახოთ, ანუ ეს TLC იყო და უფრო ეს ამისა დაბალი ფასითაც გამოირჩევა. და აი ნახოთ ახლა ეს. ან თუნდაც ცოტა უფრო ესეთი აი ეს მაგალითად. Აი ნახოთ ეს უკვე არის ნახოთ MLC. აი როგორც გითხარით, MLC. WinAnd ტიპზე აწყობილი ტექნოლოგიაზე და MLC და შესაძლოა თუ პრო ხარისხიანია. Ну, SLC-ები ალბათ აქ არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს. შეიძლება არც კონდეთ შემოტანილი.
აკაც სავარაუდოდ ეს გარე ვინჩესტერები უნდა იყოს თორცდები ექსტერნალი, აი გარედან. ექსტერ გარე ვინჩესტერია. Ну, ინტერნალი თუ არის, ეს იქნება. Შიგა ვინჩესტერია, მაგრამ ნახოთ ესეც სავარაუდოდ უნდა იყოს. Ну, აქ მოცემულია ჩაწერა წაკითხვის სიჩქარეებით და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფასის განსაზღვრისას ეგ არის. ჩაწერა წაკითხვის სიჩქარე. Ага, ისეთ ნახოთ რა ფასია და რომ ესეც არის Samsung-ის ასე ვთქვათ SSD ინტერნალი, სატანოლი და ესეც MLC-ა, ну, MLC-ა. Ну, чатер закითხვის მაღალი სიჩქარეების გამოირჩევა როგორც ჩანს. ასევე არსებობს მოსაზრება იმისა, რომ მაგალითად აი ეს ასე ვთქვათ აი ამ ჰარდ დისკებზე როგორც არის SSD და როგორც აღნიშნეთ ჩვენ რომ SSD-ები იყოფიან ახლა რა ჩამოვწერეთ მაგალითად ხოთ SSD რომელიც იყო აი MLC-ით ასე ვთქვათ ტექსტურათებში ნახოთ როგორ თქვით არის DLC და MLC ესენი აი ამას აღნიშნოთ აი SLC ნახეთ უფრო სწრაფი ძომის არის ვიდრე MLC და MLC უფრო სწრაფი ძომის არის ვიდრე DLC ანუ უფრო სწრაფად მუშაობენ თქვენ ეს სიჩქარეებიდან გამომდინარე ნუ ეს აქედანაც კარგად ჩანს უბრალოდ საქმე იმაშია რომ არსებობს მოსაზრება რომ მაგალითად რაღაც განსაზღვრული ლიმიტი აქვს მასზე, თქვა ინფორმაციის ჩაწერა, წაკითხვას და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ისინი მალე გამოვლენ მსხვერპლიდან, იმიტომ რომ საშუალოდ 10-დან 20000-მდე ასე ვთქვა ლიმიტი აქვს მასზე ინფორმაციის ჩაწერა, წაკითხვას. თუმცა არსებობს ესეთი ასე ვთქვა აი თუნდაც დიახ, ნახოთ. ვიღოთ ერთ-ერთი, თუნდაც აი ეს SSD Winchester. აი აქ ჩვენ თუ დავაკვირდებით. თუ უფრო ძვირიანი ავიღოთ მაგალითად. აი Winchester-ი, რომელსაც აი მაქსიმალური ფასი აქვს. აი ეს ინჩესტერი ხანი იყო ერთ-ერთი ინჩესტერი ზედა პრო ეს იმას ნიშნავს რომ მას მაგალითად მასზე არ მოქმედებს ჩატერა წაკითხვის რაოდენობა ანუ აქ უნდა იყოს მინიშნებული ერთ მას მის მონაცემებში უნდა იყოს მინიშნებული პრო ნახოთ ეს ინჩესტერი მოდი გადავიდეთ თავიდან არი დისკები SSD-ები და მაქსიმალური ფასი ავირჩიოთ. აი ეს. ნახეთ, აქ არის მითითებული პრო. აი ეს იმას ნიშნავს, რომ ამაზე ესეც არის Winchester-ზე არ მოქმედებს ინფორმაციის ჩაწერა წაკითხვის რაოდენობა, ანუ ფაქტობრივად არის ულიმიტო მაგ შემთხვევაში, ვინანდ ტექნოლოგიით აწყობილი, რაც ნიშნავს, რომ გახლებული ტექნოლოგიით არის აწყობილი იქ ინფორმაციის ჩაწერა წაკითხვის და სხვანაირად ხდება. ჩაწერა წაკითხვის სიჩქარეები საკმაოდ მაღალია. და მოკლედ ეს პრო აღნიშნა ნიშნავს, რომ მასზე ულიმიტოდ შესაძლებელია ინფორმაციის ჩაწერა წაკითხვა. რა შეიძლება კიდევ ახალი ასე ვთქვათ
სახის, ანუ ახალი ტექნოლოგიით აწყობილ უნივერსიტეტებს, ეს არის ემორი ტიპის. აი ეს. ეს ნიშნავს, რომ ის უშუალოდ მოთავსებული არის დედაპლატაზე და აი დედაპლატაზე უნდა იყოს ესეთი პორტი, რომ ის დავამაგროთ, ანუ მას არ ჭირდება სტანდარტულად შლეიფით დაკავშირება დედაპლატასთან. ანუ აი თუ ახლა გადავა ჩვენ დედაპლატებზე, ნახავთ აქ ისეთ რაღაცას. ნახეთ, აი ავირჩიოთ დედადაფები. ავირჩიოთ ერთ-ერთი დედადაფა. მერი იყოს მაგალითად აი ეს და აქ უნდა ნახოთ, თუ ჯერ ჩამოთვლილებში ვნახოთ, რომ ეს არის ბიოსტარის დედაპლატა, ფორმ ფაქტორი მიკრო ATX-ი, ანუ ზომაზე საუბარი აქვს უშუალოდ. სოკეტი 11.51 სოკეტი, ანუ ახალი სოკეტია. DDR4-ის ოპერატიულები მიდის, ასე ვთქვათ, ამ დედაპლატაზე აი ამ მეგაჰერცების. ორი სლოტი აქვს ოპერატიულის, ორი სლოტი აქვს და 32 გიგაბაიტი ოპერატიულს აღიქვამს. ნახოთ, აი ემორი სოკეტი აქვს და თუ აქ დავაკვირდებით, ნახოთ სად არის ემორი სოკეტი. ემორი სოკეტი არის აქედან, როგორც ჩანს, აი ეს. ანუ აქ მიდის პროცესორი, როგორც აღნიშნეთ, აი აქ მიდის ოპერატიული, ორი ცალი სლოტი აქვსო. აი ეს PCI Express სლოტი, ანუ შეიძლება ვიდეო კარტა მოათავსო აი აქ და აი აქ მოათავსებთ M2 სლოტი. ანუ აი M2-ის, ასე ვთქვათ, მუდმივ მეხსიერებას აქ მოათავსებთ. სხვა ვარიანტიც ნახოთ. დაფაზე მაგალითად აი M2 სლოტი ეს არის. აი M2 აწერია კიდეც M2 სოკეტს, აი ეს. აქ არის ეს იგივე PCI Express-ის ვიდეო კარტა და ასე შემდეგ, აქ პროცესორი, ოპერატიული სლოტები და აი SATA პორტები. ნახეთ, აქ შეიძლება მოვათავსოთ აი აქ ამ SATA პორტებზე და ასევე აი აქ SATA პორტებზე შეგვიძლია მოვათავსოთ SSD Winchester-ი, ან HDD Winchester-ი აი აქ. ამ სლოტებზე ხოლო ეს ამ M2 ტიპის მეხსიერება აი აქ შეგვიძლია დავაერთოთ აი ამას. ამ პორტს. ანუ მოდი ინტერნეტში ვნახოთ, ასე ვთქვათ, M2 motherboard-ზე როგორ მოთავსდება. აი, კარგად ჩანს აი აქ. როგორ არის დედაპლატაზე მოთავსებული M2 ტიპი. როგორ ათავსებენ აი აქ თავისივე სლოტში, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, უფრო M2-ზე აწყობილი კომპიუტერი საბოლოო ჯამში უფრო სწრაფია ინფორმაცია ჩაწერა წაკითხვის მიმართ. ასევე აუცილებელია M2 SSD დისკებში, ანუ აი M2-ებში განვასხვაოთ მაგალითად შესაბამის ინტერფეისები SATA და PCI. აი მაგალითად თუ დავაკვირდებით აი ამ M2 მეხსიერებებს, აი ამას აქვს ორი ჭრილი მაგალითად, აი ამ M2-ს, რომელიც აღნიშნავს SATA-ს. ეს ერთი ჭრილიანი, ესენი აღნიშნავს PCI-ს. აი მოდი მაგალითად შევიდეთ აი აქ და ნახოთ. ეს არის მაგალითად ბრენდი კინგსტონის ტიპი SSD, მისი მოცულობა 480 გიგაბაიტი ინტერნალი, ანუ შიდა, რომელიც ნუ ATA არ არის გარეთ, ანუ შიდა მოხმარების არის. ნოუთბუქზე და დესკტოპზეც მიდის, რა თქმა უნდა, M2 ტიპის და ნახეთ SATA. SATA 3.0 არის TLC, როგორ თქვით. ნუ TLC უფრო შედარებით უფრო სუსტია ვიდრე MLC და MLC კიდე, როგორც აღვნიშნოთ, SLC-ზე უფრო
მასე ვთქვათ, სუსტია. თუმცა როგორც აღნიშნეთ, ეს ელცე ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალი ღირებულებისა და არჩევანი კეთდება ხოლმე ამ ტელცესა და MLC შორის. მოკლედ ეს არის SATA. აი თავისი აი ორი ჭრილით, ну, ასე ვთქვათ, მივხვდეთ. ახლა ნახოთ სხვა, აი თუნდაც აი ეს. ეს ფიქსირებთან პრო. პრო აღნიშნა, კი ვიცით, რომ მაღალი ხარისხის აღნიშვნას ნიშნავს. უფრო მაღალი ხარისხის, ასე ვთქვათ, მოწყობილობას. ესეც იგივე მონაცემები საერთოდ გვით, უბრალოდ აქ არის MLC და ასევე უნდა იყოს PCI. აი ეს. ახლა რას ნიშნავს ეს PCI? ამ შედარებით უფრო მაღალი გამტარის არის, ანუ მაღალი სიჩქარის ვიდრე SATA. Ну, ესეც რო ასე ვთქვათ, განვასხვაოთ. თუმცა ეს დამოკიდებული არის დეტაპლატაზე, იმიტომ რომ უნდა მოხდეს ამის დეტაპლატაზე დასმა და ასევე დეტაპლატას უნდა ქონდეს შესაბამისი ასე ვთქვათ პორტი. ნახოთ, ახლა ეს დეტაპლატაზე გავარჩიოთ. აი აქ ავიდეთ და ნახოთ დედაპლატები. აი ახლა შევარჩიოთ ერთ-ერთი დედაპლატა და ნახოთ მასზე თუ არის, აი მონაცემებში ჩამოვიდეთ. და ნახოთ M2 სლოტისთვის რა გააჩნია. MK, ანუ ესეთი ის არის, აკვია. აი M2 სლოტისთვის აქვს ერთი სოკეტი. ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, MK ნიშნავს იმას, რომ ეხა თუ ჩვენ დავაკვირდებით მაგალითად აი ექსურაცი. ნახეთ, MK არის ესეთი ჭრილით, ასე ვთქვათ, ეს M2 მეხსიერება, BK არის ესეთი ჭრილით. ანუ M-SATA არის ესეთი მოწყობილობა, რომელიც მე მგონი დღესდღეობით მოძველებულია და უბრალოდ მისი ფორმ ფაქტორის და ასე ვთქვათ ზომის გამო გამოიყენებოდა სხვადასხვა მოწყობილობებში, როგორიც არის მაგალითად იგი ნოუთბუქი, ნეტბუქი, ტაბლეტი და ასე შემდეგ რა. მაგრამ მე მგონი როგორც ვიცით, ეს ცოტა მოძველებული არის უკვე დღესდღეობით გამოიყენება. ანუ ძირითადად MK-ებს გამოიყენებენ უმეტეს შემთხვევაში. ხოლო ეს როგორც აღმოჩნდა, ეს არის BK, ანუ რომელიც ეს M2 მოწყობილობა, როგორც ხედავთ, გამოირჩევა აი ამ შესაერთებელი პორტებით, ანუ თავისი ინტერფეისით. თუმცა აქაც არის განსხვავება, იმიტომ რომ თქვათ მაგალითად M-SATA-ს აქვს ერთი ჭრილი, აქაც MK-ის ერთი ჭრილი, მაგრამ თვითონ პორტებიდან გამომდინარე, თქვენ ხედავთ, რომ ის არათავსებადი იქნება ერთმანეთის მიმართ, იმიტომ რომ ჭრილის, ასე ვთქვათ, ვიზუალური მხარე სხვადასხვა ადგილზეა და ზოგადად თავისი, ასე ვთქვათ, არამარტო ინტერფეისით, არამედ თავისი სხვადასხვა მხარდაჭერის გამო, რა თქმა უნდა, ესენი არათავსებადი არიან. მოკლედ, საბოლოოდ თუ შევაჯამებთ, ესე იგი, მუდმივი მეხსიერება, ანუ იგი მყარი დისკი, ანუ ჩესტერი გამოიყენება ინფორმაციის შესანახად, როგორც აღნიშნეთ. და მასში თავს იყრის ყველა ინფორმაცია და პლუს Windows-ის ინსტალაციის დროს ის დაიყოფა სასრული რაოდენობად, მაგალითად C და D ან C და C და E დისკებად. როგორც თქვით, HDD-ს არის მხოლოდ დესკტოპ კომპიუტერებისთვის და ესეთი მოცულობის არის. მაშინით მოთავსებული არის, ასე ვთქვათ, ლითონის ფირფიტები, რასაც ვთქვათ, იწერება ინფორმაცია, როგორც აღნიშნეთ. SSD არის, ასე ვთქვათ, ჩიპებით აღჭურვილი, ვიდრე, ასე ვთქვათ, განსხვავებული HDD-დან, ხოლო M2 საერთოდ უახლესი ტექნოლოგიითა აღჭურვილი და უახლესი ტექნოლოგიითა აგებული. HDD და SSD არის ორივე SATA, რომელიც შეიძლება დავაერთოთ ერთი და იგივე პორტებზე, ხოლო M2 არის უფრო განსხვავებული პორტებით და პლუს აქ ნახეთ, თუ რა განსხვავებული პორტები აქვს აი ამ M2 მეხსიერებას. ხოლო HDD და SSD-ს
și tăpșesc ansamblu, ok, mulțumulia, și am dexurat, aia, am desare chipebi, desare, să tocă discăbi. La cum unda că de altfel am să vă este de bietat. Strapia informației, ce ați reținut, că trebuie să cam o da, că te-am gamut din are. Asta e, dacă vă uiți tot computer, să vă logeam și ce dare pentru pro. Strapia, holo, robot sau nici net. Ei mori, a se tocat că de un pro. Beta strapia, adică nu știu alu, te da plata, să am o tau să buli. Am zis, facem și două bit, mă mor și hodram de. Ჩვენი არხი და ლაიქეთ გამოიწერეთ და კომენტარებს რათა მეტი სასარგებლო ინფორმაციები განთავსდეს ჩვენ არხზე. დროებით.